გამარჯობათ მეგობრებო, ესა ჩემი პირველი ვიდეო და დღეს ჩვენ თამაშობთ Brawl Stars. მე ვარ ნიკოლოზი, ჩემი მამინდაშვილი და ჩემი მეგობარი გიორგი. მე და გიორგის გვაქვს YouTube არხი და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და დალაიქეთ ვიდეოები, რათა უფრო ბევრი და ხარისხიანი ვიდეოები გადავიღოთ თქვენთვის და შემოგხსენეთ. სახელია გიორგი პლაზი, ხო, ამან ჯერმე ჩააგდებს აღწერაში ლინკს. ახლა დაიწყო იუთუბერობა. ხო, მე ახლა დავიწყე, ახალი ვარ. ხო, გიორგის აწერია გიორგი პლაზ და გადადით მის არხს. 2 საათი დავახარჯე ამ YouTube არხის შექმნას. ხო, მაგრამ არა უშავს. არა უშავს, ღირდა. არა უშავს. ღირდა. მაგრამ არა უშავს. არა უშავს. არა უშავს. ესა ჩემ მამიდაშვილი. არა უშავს. სანდროია. იმეგა ტოტენი. შელი. მიყვარ შელი. ხო, დავრჩებოდი ის პირდაღია. პირდაღია მართლა. სანდრო. ვიდეო სპონსორია გიო. იყოს. შენ მაგარი თუ ხარ ახლა. ანუ შენ არ შეგვაქმენ. ხუმრობს ხალხ, ხუმრობს მეგობრებო. სპონსორი სხვა რაღაცა არ ვიცი. ხო. სპონსორი არის სანდრო, აი დეიკი. ხო, ვიცი, ანუ რაღაცა ენერგეტიკული ანუ. შეხედე სანდრო შენ მალაპარაკმა რა მოიყვანა? პირველ ადგილას ვერ გაგიყვანა ეს, იმიტომ რომ 1 2 3 4 5 6 კაცი მაინც მოყალე და მეტი ვეღარ შევძიებ. სანდროს ლაპარაკით გაგვერთო დრო და ვეღარ ვითამაშეთ. მეცადე ბრავლერს შევცვლი. აბა, აი დალაიქონ ეხლა და ნუ არავინ არ დალაიქა, ამიტომ რეა მო. ო, სანდრო გაჩერდი, please. ოე. ჩემი ძმა ჯერ ვიდეო არ დადებულა და ვინ დალაიქებდა. უი, რა ტვინი ვარ, ჩემი მამიდაშვილი ცოტა ქანაო. ჩემ მამიდაშვილი ბავშვებო ხანდახან გადაღების დროს ხუმრობს რაღაცები ემართება, ამიტომ არ შეიმჩნიოთ. ნუ ხუმრობა ეხლა ხუმრობის გარეშე სერიოზული იყო რა. როგორც ჩემი ძმა კაცი გუგა ეტყოდა პიჯაკებში გამოწყობილი უნდა გადავიღო ვიდეო. ბიჭო ეს ბარსლას ბოლოს რა ვაირჩევს, რაც ხას, ა? შედარედე, ბოლო შედარედე მაგარია. სამაგერო ჩვენი ირჩევ გვიანო. აუ. ორ წუთს მიკა გამოიწია. ორ წუთს ავკავარ, ორი წუთით ავკავარ. ვიდეო რამდენ ლაიქს უნდა ავიღო? აუ, არ ვიცი. ავიდეოს 20 ლაიქს. 20 ლაიქზე თუ ავა ვიდეო? არა, 20 ლაიქზე კი არა. 100 ლაიქზე თუ ავა ვიდეო? პირველივე არა, ჯერ პატარა. აი, ხო. ხო და ჩაიწიე. ან 30-ზე ხალხო თუ ავა ეს ვიდეო 30 ლაიქზე, ჩვენ დავდებთ შემდეგ თამაშს კიდე Brawl Stars-ზე ან სხვა რამეზე. მე 115 გავწერე, მაგდე ლაიქს მე არ ვიტყო და თქვენ რატო ვიტყობთ? ხო. ანუ ეს ანუ ცოტა მოძვირეა რა. მე ადამიანია? ანუ ცვირად ყიდის რა ყველაფერს გამიგე. ანუ ხო და შემოგთავაზებთ შემდეგ სხვა თამაშებსაც და მარტო თამაშებს არ შემოგთავაზებთ. შეიძლება ვლოგები. ვლოგები სხვა და ვიდეოს გადაღებები. ბამი ნიტას დათვი მოვკალე და ადამიანი მეგონა. ხო მაგარი ვარ. ოპა! დაგეხათ. აუ არა სანდრო არა ეს რანაირ იმაში ვთამაშობთ ხალხში რა ხდება? აი ეტყობა პრო ვარ და არ ვიცი. 11 აუ დებილია სამი. სანდრო ნუ ყვირიქთო. რატო ვარ დებილი? ეხა იმას გავიყენებ ჩემი კაცი. ეგრე მიდი გიორგი. რა მინდა დამიბლოკა. ოთხი გვერდებში. ოცხოთ გვერდებში დასჯილები არიან. მე დავრჩი ეხლა. ო! მიდი გიორგი, მიდი გიორგი. Yes. პირველად. ბიჭო, თქვენ აბა ვოლჰაკერი ისენი გაქვთ. 1 5 ადამიანი მარტო. მოკვდი. მოკვდი. კიდე არ კვდება. რა უნდა? საქმე უნდა გაურჩიოთ. წამოგვერდე ჩემი ძმა. ანუ Brawl Stars-ის საქმის გარჩევა ეგ რაღა. მე მოვიფიქრე ახალ შექმენ Brawl Stars-თან მეგობრობ და იო მოვიგეთ გიორგის დახმარებით. წინ გვედგა. ხო გიორგი მართალი ხარ. აუ ზმა ედგარი ამაღებიე და ყველა ქილს მოგვა. მასე ეხა ყველაფერი იყო ედგარი და ისა მასე კი იქნება ჩემი ძმა. მაგრამ ყველა შენ მოკლავ. კაი ეხა ნუ კიდე ვითამაშოთ რამდენიმე. არა გაღებიე. აუ სხვა ბროლერი ხო რა ვიყო? ამას ავიღებ. ნამ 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 ნამ. ახლა თუ მოხდით, რატომ არ იცით? ახლა თუ არა ისეთ ვიდეოს გამაგებინე თუ. აა, ისე ხო, მართალი ხარ. მოხვედით აქამდე და პროსტა უყურეთ ვიდეოს. ეგ აკრძალულია. დიახ. აკრძალულია. ეგ ყველა დაუშვებელი ადამიანობის შერწყმენის ნამუსს ატყა. ოი მე მელოდებოდით. კაი, მე მყავს, ანუ მისტერ პის ყავს პატარა რაღაცეები, რომელიც მე ვეძახი ჯემალას და ძალიან მაგარი სახელია. ჯემალა დაწყდარდი? აუ, ამის მერე ახალ ბრაულერს ავიღებ. ხო და მე თან დავასრულოთ, იმიტომ რომ იმდენი ხანია ვთამაშობთ, დაღლილები ვართ, ბევრი. მე არ ვარ. მე კი. უი. ჯემალა მიდი ჯემალა რომ გალახოს ჯემალა. ჯემალა უნდა გალახოს ჯემალები. აუ, ხო არ იტყუები? ანუ ხო არ იტყუები? და მე თუ ჩემი კარი ვიძახი ედგარი თავად მოკლეს. ბიჭო, ხელი ვინ დაადო ჩემ გიორგის? მოდით ახლა ყველას გიტირებთ კაცო ყოფას. ვაიმე შესაძლიერი ბრაულერებია, ნიკო. მე ნიკა არ მქვია. მე ნიკო ტოპო ვარ. ნიკოლოზ ტოპო. ნიკა ტუპუტუ. ნიკოლოზ ტოპმა წერია. მოკუდ შელი რა პონჩი ხარ ცოცხალი. ჯემალ! სანდრო, თავი არ მოიკლა. სანდრო, არ მოვიკლავ, ნუ გეშინია, შიშა რასავი, ნუ ხარ. Please my friend, I love you my friend. As a ჯემალ, good friend. ჯემალ, მიდი შენ იცი. შენი იმედი მაქვს. სრულიად. ანუ ტიპი. ახალი ბრაულერი. New brawler. ოპა! რისი იმედი გაქვს ედგარ რომ ჰაიპერ გაიაქტიუროს გამაგებინეთ. უკაცრავ ჩემი იმედი გაქვს ჩემმა რომ ცოტა ცუდი სიტყვები არ გვინდა აქ, იმიტომ რომ ყველა მხრიდან მე ვძვიან მაგარია. სიო და სანდრო წააგო. უკვე სიკვდილისაა, რომ იცოდე შემოკარგო. კაი, კიდე ერთი ხალი ვითამაშოთ და ვსიო. აუ ედგარი ამაღებიე რა. აღები ეს ედგარი თორე დეიტანდა ჯა. Yes! მთელი ვიდეო მეხვეწება ედგარი ამაღებინე ედგარი. ედგარი, ედგარო. ედგარი არის ჩემი სიცოცხლის წყარო. სიცოცხლის წყარო, everything is. Brawl Stars-ს წანა მარქო და არ იყავი ცოცხალი? და ხო. კაი, ხუმრობ. ამათ ხმას არ მოусმინოთ ხალხო, ცოტა ურეკავ. აუ, ჩემი შენ ხო კიდე ორი ედგარი, ვეშუთი ედგარი, კოლტი და კოლტი არა, კალტა. ანუ მე follow რატომ აწერი არ მკითხოთ. ანუ პროსტა დაიწერა რა. აა ხო, subscribe, ანუ follow YouTube-ზე, ხალხო და TikTok-ზე, რა თქმა უნდა. აი სადა ეხათ. ო, ეგ მე და ვადო ამ დროს ნიკოლოზი. პროსტა ადრე თავისთვის ყუთებს ხსნის. ხო. ხო და ადრეს ყველა მხრიდან ეხლა ბრაულერია და გაიკეცი დავსპაუნდები და ყველას მოკლავ და კაი. მიდი აბა ედგარს თუ მიდი გიორგი, შესცხე, უბერე. რა მე ოი, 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 ოი. გაიქცა და რა აზრია. სუპერ გელა, გელა ბოი. ვანშოტი გამიკეთა. უი არა, წავედი მე პრობლემები. შეგექმნა. კიდე ერთი ხელი ვითამაშოთ. აი სანდრო, მოგეცა შენ ფიჟიდგა არის, ხო წავაგებდით. მოიც სხვა ბრაულერს თუ მინდა დავიყენებ ჯერ. სანდრო, მოგეცით ედგარი და რა მოხდა? ვაფშე. ოპა. მეორე. არა, არ მოეცა ისა რა ქვია. ედგარ ხო მოვიგე. კი, სანდრო ბიჭო, შენ რა ხდება? ჰაიპერი ხარ და ჰაიპერი გაგ და მაგიტომ მაგარი ხარ. დიახ, ხო. საჯარო და მაქსიმუმზე ყოს აყვანილი და არ მინდა. კაი, წავედით და კაი, აბა ვითამაშოთ. ერთი ერთზე რომ ეთამაშო, ხო გაგახევს იფაც. ერთი ერთზე პირი ვარ მე. ო, დაწყდარდით, YouTube-ს ვიღებთ, იმას კი არა. სის. მე კიდე თუ გინდათ ერთი ერთზე თამაშებს შემოგთავაზებთ. ანუ მაგი ჩემი არ ხედა მე. კი არ ვიღებთ 2 საათი რო გავყენოთ. ეს ბოლო მეჩია. და всё. მე ჩვენ გამოვუშვებთ ჩვენ მერჩს. მაგასაც მე გავაკეთებ და მერჩს? ხო, ეს ბოლო ხელია თამაშით, იმიტომ რომ მე დავიღალე იმდენი ვითამაში. იმდენი არა ის კიდე. ანუ მოვკალი და მომკლა ტიპმა. ეგ როგორ შეიძლება? რომელ კანონში წერია წამაკითხეთ. რომელ კანონში და წაიკითხებ რა უსტაში სახწერა და იქ წერია რომ მოკლავე. აი ბუჩქებში. აუ მეზარება. რა? წაკითხვა. მით უმეტეს ინგლისურად. გვერდ გადაიყვანე ქართული. აუ მაგიც მეზარება. ტიპს ყველაფერი ეზარება. ცხოვრებაც ეზარება აშკარა. ცხოვრება არ მეზარება ძმა. აი ინტერნეტი რომ იკედავს ისე ხო არაფერი. ისე ხო სანდრო ვერ იარსებებს ინტერნეტის გარეშე. ინტერნეტის გარეშე. ანუ სუპერს ვაგდებდით და ამგენმა მომკლეს. სანდრო, შენ დარჩი მარტო ძმა. გამომხიზლდი? გამოცეცხლდი? 11 ფეიერკებერელი. ამას YouTube-ზე აწერია, ვიკატობ და ამას სანდროს გაუტაში აწერია სანდრო ოტო. ხო და მე ძმა მომბაძეს. ვინ მოგბაძა შენ? შენ ვინ მოგბაძა შენ? ეგა. რავი, 11 სამაქ არ მეშინიაო და მაგია? ბიჭო, ეს ძლიერი ბრაულერია, მიკო და გავიწყდა? აუ, sorry my friend. ხო, ანუ რეიჩ ბრაულერ, ანუ რეიჩ 20 power cube აქვს ეხლა ამას. დაჭკვიანობა. აპა. სასწაული. სანდროს მე წავიდა ეპიკი ბრაულერებით და დაუარო. უ უ უ. გადაიარე საკეთ. ხო, ცუდი მოხდა რაცხა. მაგრამ მახაში ვყავართ ბიჭო ამგენს. არა, შედი ახლა შიგნით. შევიდე რა აზრია. მომკლავენ რა 22 და 2 power cube ან თუ რაღაცა. всё, ვასრულებთ ვიდეოს, ხო, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი და გიორგის არხი და დალაიქოთ ვიდეოები. კარგათ.